მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა რომ გვმასპინძლობთ დღეს თქვენთან. უკვე ვიმყოფებით ჰოსპიტალში. მინდა პირველივე კითხვით გადმოვიდე. ჩვენებები მაინტერესებს ბარიატრიულ ქირურგიაში. მიდგომები თავისთავად სხვა არის და ამაზე გადავალთ შემდეგ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენება რა არის? აი პაციენტმა რატომ უნდა მოგმართოთ თქვენ? მოგესალმები ქეთი, მივესალმები თქვენს ტელემაყურებლებს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, სტუმრობისთვის, ყველაფრისთვის. ნუ პირველ რიგში ბარიატრიული და მეტაბოლური ქირურგიის ჩვენება გარკვეულწილად შეიცვალა ეს გახლავთ სიმსუქნე, როდესაც კლინიკური სიმსუქნე ქვია, როდესაც იწვევს ორგანოს ან ორგანოთა სისტემას დაზიანებას, მაშინ შეგვიძლია რომ ჩვენ უფრო აგრესიულად შევთავაზოთ ბარიატრიული და მეტაბოლური ჩარევა. რა თქმა უნდა, დაკავშირებულია წონასთან, როდესაც სხეულის მასის ინდექსი 35-ზე ზემოთ არის, ან 30-დან 35-მდეა და სიმსუქნესთან ასოცირებული სხვადასხვა პათოლოგია, მაგალითად შაქრიანი დიაბეტი, ათეროსკლეროზული დაავადება, ზილის აპნოა. დაავადება თუ აქვს, შეიძლება რომ რამდენიმე დაავადება თუ არის და მათ შორის წონაც არის, ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ ვიფიქროთ უკვე შევთავაზოთ ქირურგიული ჩარევა. კარგით, მოვიდა პაციენტი თქვენთან, შემდეგ რა ხდება? აი მომზადება როგორ ხდება? პრეოპერაციულად მომზადების ის რო გვითხრათ. მომზადება რამდენიმე საფეხურით შედგება. პირველ რიგში ქირურგის შეფასება არის, ენდოკრინოლოგიური შეფასება, კარდიოლოგიური და თერაპიული ნაწილის შეფასება. ვაკეთებთ მასშტაბურ კვლევებს, რაც დიდ ოპერაციას ეკუთვნის და ამის შემდეგ იგეგმება ოპერაცია. დროში რომ აგიხსნათ, დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში ემზადება პაციენტი, თუ არ სჭირდება უფრო ისეთი მომზადება, წონის დაკლება ან კარდიოლოგიური პრობლემა არის და საჭირო არის ჯერ ოპტიმიზაცია წნევის, შაქრიანი დიაბეტის კორექცია და ანუ გუნდური მუშაობა და სხვა დარგის სპეციალისტებს. როგორც წესი მულტიდისციპლინარული გუნდი არის, ამ გუნდის შემადგენელი ნაწილი, ნუ ქირურგია, ანესთეზიოლოგი, ეს ყველგან არის, პლუს ენდოკრინოლოგია, კარდიოლოგია არის, ფსიქოლოგი არის და იმ დარგის სპეციალისტი, რომელიც შეიძლება რომ დაგვჭირდეს, შეიძლება ორთოპედიც კი დაგვჭირდეს, გარკვეული პათოლოგიები თუ არის ასოცირებული, რა თქმა უნდა. დიახ, იცით რა, აი მტკივნეული თუ არის ეს ოპერაცია? ნებისმიერი პოსტ-ოპერაციულად შესაძლებელია გარკვეულ პაციენტებს აქვთ უმნიშვნელო ტკივილი, მაგრამ ძალიან იშვიათად რომ ძლიერი ტკივილგამაყუჩებელი დაგვჭირდეს. როგორც წესი, პირველსაფეხუროვანი ტკივილგაყუჩება არის, ეს არის პარაცეტამოლზე ან არასტეროიდზე სტანდარტულზე ეხსნება ტკივილი და ისიც პირველი 24 საათიდან 48 საათის განმავლობაში არის ძლიერი ტკივილი. რეაბილიტაცია ჯამში წელიწადნახევარი ორი წელი გრძელდება. პირველი ფაზა უფრო შედარებით დრამატულად აღიქვამენ პაციენტები, დაახლოებით 6 კვირა არის, იმიტომ რომ უწევთ თხიერ და დაბლენდერებულ საკვების მიღება, შედარებით ახალი ჩვევების შეძენა არის და შედარებით რთულია ძველი ცხოვრებიდან ახალი ცხოვრებაზე გადართვა. ამიტომ მეტი დისკომფორტი პირველი 6 კვირის განმავლობაში აქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ვუხსნით ჩვენ პაციენტებს და მინდა ტელემაყურებლებმაც გაიგონ, რომ პირველი წელიწადნახევარი მაინც ადაპტაციური პერიოდია. სამ თვეში ერთხელ ვთხოვთ, რომ მოვიდნენ ენდოკრინოლოგთან ან თერაპევტთან ან ჩვენთან და გაგრძელდეს და რომ არ გამოგვეპაროს რამე ან ბარიატრიული ჩარევის შემდეგ დეფიციტი მინერალების, ვიტამინების, ან ის ჩივილები, რომელიც აქვთ პაციენტებს და დავეხმაროთ რეაბილიტაციური პერიოდის უმტკივნეულოდ გადატანაში. ჩვენი რჩევა არის, რომ სულ გქონდეს კომუნიკაცია რომელიმე გუნდის წევრთან, ეს იქნება თერაპევტი, ქირურგი, ენდოკრინოლოგი თუ თუნდაც შეიძლება ნებისმიერი სიმსუქნის დარგთან ასოცირებული სპეციალისტი. ბატონო გიორგი, იცით, აი ძალიან მინდა რომ დაგვიხატოთ, მითხრათ აი ზუსტად განსხვავება ამ ორ მიდგომას შორის. ანუ ერთში არის ხო ეს მაყურებლისთვის არის გავრცელებული, რომ არის გასტრიკ ბაიპასი და სლივ გასტრექტომია. აი რა განსხვავება ამ ორს შორის, იმიტომ რომ მინდა რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს რა ოპერაციაზე მიდის, სანამ მივა, ხო? თუ შეიძლება რომ გადავინაცვლოთ დაფასთან და გვაჩვენოთ უფრო დაწვრილებით. გვაქვს სლივ გასტრექტომია და ბაიპასი, ხო? აი განსხვავება აგვიხსენეთ. მოკლედ დავხატე ორი ძირითადი მეთოდი, რომელიც გავრცელებულია. თუმცა მარტო ეს ორი არ არის, მინდა ხაზი გაუსვა და აქტიურად კიდე არის რამდენიმე სამი მეთოდი. რომ არ ავიოთ ეხლა ჩვენი მაყურებელი, არის ძირითადად ეს ორი მიდგომა და ლაპაროსკოპიული სლივ გასტრექტომიის დროს ვაკეთებთ კუჭის მოცულობის შემცირებას, რაც ნიშნავს იმას, რომ კუჭის ნაწილი იკვეთება და კუჭს ვაძლევთ მილის ფორმას. ანუ კუჭის სახელოსებური რეზექცია ქვია და უკვე დარჩა საჭმელი ყველა იმ გზას გაივლის, რა გზასაც უნდა გადიოდეს. უი, ამხელა მონაკვეთი. ამ დროს მხოლოდ მოცულობა მცირდება კუჭის, როგორც რეზერვუარის და შესაბამისად მიღებული საკვების მოცულობა მცირდება. რაც შეეხება ერთანასტომოზიან ბაიფასს, რომელიც ასევე გავრცელებულია, ამ დროს ვამცირებთ კუჭის მონცულობასაც და გარდა ამისა, საჭმლის მომნელებელი სისტემიდან ვთიშავთ. ეს ნაწლავია, ხო? დიახ, 120-დან 150 სანტიმეტრამდე წვრილ ნაწლავს. ეს არის წვრილი ნაწლავის პროქსიმალური ნაწილი, ანუ ზედა ნაწილი. რაც ნიშნავს იმას, რომ საკვები მოხვდება ჩვენს მიერ გაკეთებულ პატარა კუჭში და 120-დან 150 ნაწლავში, სანტიმეტრ ნაწლავში აღარ მოხვდება. ამრიგად ვარღვევთ შეწოვით პროცესებს და ასევე მოცულობასაც. ითვლება უფრო ეფექტურ ოპერაციად დროში კუჭის ერთანასტომოზიანი ბაიფასი, ვიდრე სლივ გასტრექტომია. გასაგები და გავრცელებულია. ძირითადი განმასხვავებელი ნიშნები არსით, თორე დანარჩენი ბევრი რამე არის განმასხვავებული, ამაზე შეგვიძლია მერე ვისაუბროთ. მერე არა, აი ახლა როცა გადავინაცვლებთ ჩვენ საოპერაციოში, დღეს ერთი ბაიპასი გაქვთ თქვენ, ერთ-ერთი ოპერაცია, რომელიც გაქვთ. დიდი მადლობა რომ დაგთანხმდით გადაღებაზე. ახლა გადავინაცვლოთ საოპერაციოში და ვანახოთ ჩვენს მაყურებელს თუ როგორ კეთდება გასტრიკ ბაიპასი. აი მოვედით საოპერაციოში, ჩვენს პაციენტს ძინავს. ახლა გადავინაცვლებ ბატონ გიორგისთან იმ კითხვებით, რომელიც დაგვრჩა. ბატონო გიორგი, ორი კითხვა გვაქვს. გვაინტერესებს ამ პაციენტის ანამნეზი ანუ რატომ უკეთებთ ამ პაციენტს ოპერაციას? ხო, ძალიან საინტერესო პაციენტია, რადგან თუ ვინმე სჭირდება ბარიატრიული და მეტაბოლური ოპერაცია, მას სჭირდება და ძალიან ბევრს მოიგებს ოპერაციის შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ აქვს მაღალი ინდექსი, 54-ია, ეს ითვლება მეხუთე ხარისხის სიმსუქნედ. გარდა ამისა, აქვს სიმსუქნესთან ასოცირებული დაავადება, ათეროსკლეროზული დაავადება, 8 წლის წინ ჰქონდა გადატანილი იშემიური ინსულტი. გარდა ამისა, აქვს დისლიპიდემია, ცხიმოვანი ცვლის მოშლა, ანუ მაღალი ქოლესტერინი და აი ეს ყველაფერი გამოწვეული არის ზედმეტი კილოგრამებით. ამიტომ პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, თუ გვინდა რომ ამ ქალს სიცოცხლის ხარისხი და ასევე ხანგრძლივობა გაუმჯობესოთ და გაუზარდოთ, უნდა დავეხმაროთ წონაში დაკლებაში. და კიდევ ერთი კითხვა გვაქვს. არის ბარიატრული და მეტაბოლური ჩარევა. კი ბატონო, ახლა ხომ ვაკეთებთ ჩვენ ბაიპასს, მაგრამ ერთი კითხვა მინდოდა სულ მეთქვა. იცით რა არის? აი რა შემთხვევაში უკეთდება სლივი და რა შემთხვევაში უკეთდება ბაიპასი? აი როგორ ხდება სელექცია? ძალიან რთული კითხვაა ეს. იმიტომ რომ ფუნდამენტურად ესე არ ხდება, რომ ამ ადამიანს სჭირდება სლივი, ამ ადამიანს სჭირდება ბაიპასი. როგორც წესი, სლივი ფიზიოლოგიურ ოპერაციად ითვლება, ამიტომ ისეთ პაციენტებში, სადაც არ გვინდა დიდი ჩარევა, ესე ვთქვათ, და არ გვინდა არსით ჩარევა, თორე ოპერაციის რისკი ორივეგან ერთია, ამ შემთხვევაში სლივს ვაკეთებთ უფრო ახალგაზრდა გოგონებში, სადაც წონაზე ბევრი არ არის, თუმცა შეიძლება დიდ წონაზეც გავაკეთოთ, რადგან ორგანიზმში არ გვინდა უფრო ისეთი ჩარევა, სადაც ვიწევთ სადაც როგორც ვთქვით, აი ეს ნაწლავი გათიშოთ, ასე ვთქვათ. პროცესებს და საჭმელს არ უცვლით ძირეულად გზას, ესე ვთქვათ, და სლივის დროს შეხდება შენარჩუნება. რაც შეეხება ბაიპასს, ბაიპასიც უფრო დროში უფრო ეფექტურად ითვლება და თუ გვინდა რომ უფრო დიდი შედეგი მივიღოთ და ხანგრძლივი შედეგი მივიღოთ, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, გიშვებთ თქვენ პაციენტთან, ჩვენ კი გადავინაცვლებთ ანესთეზიოლოგთან, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ანესთეზიოლოგიური მიდგომა ამ ოპერაციების დროს. წამოგყევით. ანესთეზიოლოგი მარიამ ლაბაძე აგვიხსნის დღეს თუ როგორი ანესთეზია მიმდინარეობს აქ, რათა ასეთი პაციენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ანესთეზიოლოგის მიდგომა. დღეს არის ოპიოიდებიდან თავისუფალი ანესთეზია, ანუ ნარკოტიკი არ გაკეთებია ამ პაციენტს საერთოდ და გაუკეთდა ბლოკი. უფრო დაწვრილებით მოგვახსენებს ქალბატონი მარიამ. ქალბატონო მარიამ, გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩვენ გვაინტერესებს რას ნიშნავს ნარკოტიკებისგან თავისუფალი ანესთეზია, ანუ რა განსხვავებაა იმ ანესთეზიას შორის, სადაც გამოიყენება ნარკოტიკული საშუალებები. ნარკოტიკებისგან თავისუფალი ანესთეზია ნიშნავს იგივე opioid-free ანესთეზიას, სამედიცინო ენაზე რომ ვთქვათ, რაც გულისხმობს იმას, რომ პაციენტს, კონკრეტულად ამ პაციენტს არ გაკეთებია არც ერთი ნარკოტიკული საშუალება ოპერაციის განმავლობაში, რომელიც გამოიწვევებდა პოსტოპერაციულ გართულებებს, როგორიც არის ობსტრუქციული ზილის აპნოის გახანგრძლივება, რომელიც ამ ქალბატონს აღენიშნება, ნარკოტიკული საშუალებები გაუკეთდება ოპერაციის დასრულების შემდეგ ტკივილის შემთხვევაში. ისიც ტკივილის შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენ ბლოკიც გააკეთეთ აქ, ხო? ანუ პარალელურად მულტიმოდალური ანესთეზია გულისხმობს არანარკოტიკული საშუალებების და მათ შორის რეგიონალური ანესთეზიის კომბინაციას. და ტკივილიც არ ექნება ოპერაციის ძლიერი ტკივილი ოპერაციის შემდეგ არ ექნება. ანუ 100%-დან დაახლოებით რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს ტკივილი? ტკივილი შეიძლება იყოს დაახლოებით 60%, თუმცა ტკივილის ინტენსივობა იქნება დაბალი ან ზოგიერთ შემთხვევაში საშუალო. მაღალი ხარისხის ტკივილი არ ექნება. და რეაბილიტაცია იქნება სწრაფი, რაც მთავარია, იმიტომ რომ პაციენტი არ იქნება ნარკოტიკული ნივთიერებების ზემოქმედების ქვეშ, ხო მართალია? დიახ. მულტიმოდალური ანესთეზიის მიზანიც ეს არის, რომ პაციენტის სწრაფად გააქტიურებას, სწრაფ ვერტიკალიზაციას შეუწყოს ხელი. დიდი მადლობა ქალბატონო მარიამ, რომ ასე დაწვრილებით აგვიხსენით ამ მიდგომის შესახებ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იქნება ჩვენი ბოლო ვიზიტი ამ ჰოსპიტალში. ახლა უნდა დაგემშვიდობოთ.